მოგესალმებით ყველას და დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩვენს საჯარო ლექციაზე, რომელიც ასე ვთქვათ შეიძლება ითქვას გრძელდება დიდი ხნის წინ დაწყებული ჩვენი ფრანგულ-ქართული ურთიერთობები ფსიქოანალიზის და ფსიქოპათოლოგიის სფეროში, რომელიც გულისხმობს, რომელიც მოიცავს 4 ინსტიტუციას, ეს არის ფრანგული ფსიქოანალიტიკური ასოციაცია, Espace Analytique, აგრეთვე ჩვენი ასოციაცია, ქართული ფსიქოანალიტიკური სივრცე, მწვანე სახლი და ილიას უნივერსიტეტი და ილიას უნივერსიტეტსა და დიდროს უნივერსიტეტს შორის გაფორმებული, ასე ვთქვათ, თანამშრომლობის მემორანდუმი ფსიქოანალიზის და ფსიქოპათოლოგიის სფეროში, რომელიც საკმაოდ ნაყოფიერი გამოდგა და ძალიან მოხარული ვარ, რომ ეს გრძელდება. ჩვენ გქონდა ლექცია ისტორიაზე, ასე ვთქვათ, ჰუმანიზმისა და რელიგიის ისტორიაზე წინა 2 დღის წინ. დღეს ოლივიე დუვილი ისაუბრებს ნარციციზმზე და აგრეთვე ხვალ 8 საათზე, ოღონდ სხვა კორპუსში, A კორპუსში, ილიას A101 აუდიტორიაში აგრეთვე გავაგრძელებთ საუბარს ნარციციზმზე. მოკლედ წარვადგენ ჩვენს ავტორს, რომელსაც დიდი ნაწილი, ასე ვთქვათ, დამსწრეების იცნობს, ბატონი ოლივიე დუვილი, რომელიც არის ანთროპოლოგი, საფრანგეთის ანთროპოლოგთა ასოციაციის საპატიო წევრი და ფსიქოანალიტიკოსი, ფსიქოანალიტიკური ასოციაციების წევრი, რომელიც მუშაობს, მისი ასე ვთქვათ, კვლევის სფერო არის მელანქოლია, მელანქოლიური ფსიქოზი, აგრეთვე მოზარდებთან მუშაობს ძალიან ბევრს, მუშაობს რადიკალიზაციის საკითხებთან დაკავშირებით და არის მრავალი წიგნის, მრავალი სტატიის ავტორი, განსაკუთრებით აღსანიშნავია მისი წიგნი, რომელიც ფრანგულად ასე ჟღერს Figure de l'autre, სხვის, ამ სიტყვის ლაკანიანური გაგებით, ფიგურები, ასე ვთქვათ, ეს არის ფსიქოანალიტიკური და ანთროპოლოგიური ნაშრომი, ძალიან მნიშვნელოვანი და აგრეთვე მაგალითად ეს წიგნი მოკლედ ის დღეს გვესაუბრება ნარციციზმზე, მე ვეცდები რომ გადავთარგმნო, შეიძლება რაღაცები არ იყოს ზუსტი, მაგრამ ვეცდები რომ მაქსიმალურად ახლოს ვიყო ტექსტთან. ამიტომ პრიორიტეტს ვანიჭებთ შინაარს, ნიშნულობას, ვიდრე ენას, ანუ ენობრივად ის შეიძლება ასე გამართული არ იყოს თარგმანი. კარგი, გადავცემ სიტყვას ბატონ ოლივიე დუვილს. Ok, alors, lorsque Chelvin, votre collègue pour beaucoup, votre enseignant pour beaucoup, et mon ami aussi, m'a demandé de parler du narcissisme, on s'est très vite rendu compte qu'il fallait 2 leçons. როდესაც ჩალვამ ჩემმა მეგობარმა და კოლეგამ თქვა რომ ესაუბრა ნარციციზმზე, იმიტომ რომ ეს ამავე დროს სტუდენტების მოთხოვნაც იყო, ვიფიქრე რომ აუცილებელი იყო ეს ლექცია 2 ნაწილად გაგვიყო, ესე იგი 2 გაკვეთილი ნარციციზმის შესახებ, 2 ნაწილად გვესაუბრა ნარციციზმზე. Alors ce que je vais faire aujourd'hui, je présente les deux leçons. Voilà. Et ce que je vais faire aujourd'hui, c'est une analyse du texte de Freud qui a pour titre « Pour introduire le narcissisme ». Le titre original, c'est « Zur Einführung der Narzissmus » et je dirai un mot sur « introduire ». Tu veux traduire à chaque fois? Oui. დღეს მე ვისაუბრებ ფროიდის ტექსტზე, გავაკეთებ ფროიდის ტექსტის კომენტარს, ტექსტის, რომელიც საფუძნებს ნარცისიზმის კონცეფტს და რომელსაც ქვია ქართულად როგორ შეიძლება ვთარგმნოთ ნარცისიზმის შესახებ, მაგრამ არ არის ზუსტი თარგმანი, ასე იგი ფროიდი საუბრობს pour introduire le narcissisme, ანუ ნარცისიზმის კონცეფტის შემოტანისათვის ფსიქოანალიზში, ესე ქვია სტატიას. ზუსტად სიტყვასიტყვით ვთარგმნ. Alors le terme même de pour introduire le narcissisme peut s'entendre comme pour que le lecteur
puissent être instruits de cette notion, mais c'est une compréhension faible du titre que Freud a donné à son texte. C'est pour introduire le narcissisme dans la théorie psychanalytique. Voilà comment ce titre doit être entendu. Pour introduire narcissisme შემოტანისათვის, narcissisme კონცეფტისათვის უნდა გავიგოთ, როგორც narcissisme კონცეფტის დაფუძნება ფსიქოანალიტიკურ თეორიაში. ეს იმისათვის, რომ narcissisme კონცეფტი შემოვიდეს ფსიქოანალიტიკური თეორიის, ასე თქვა, თეორიული შენობის განუყოფელი ნაწილი გახდეს. Le plan du travail de Freud, qui est un travail de 1914, et j'expliquerai quand même l'importance de cette date, se décompose en 3 parties. Présentation d'abord, la présentation générale du narcissisme. Deuxièmement, la psychologie du moi. Et troisièmement, et pour finir, la question de l'idéal en lien avec le narcissisme. C'est de cela dont je parle aujourd'hui, et la fois prochaine, je parlerai des apports de Lacan à cette question du narcissisme. დაიწერა 1914 წელს და აგრეთვე ეცე ვისაუბრო ამ პერიოდზე ფროიდის შემოქმედების, რომელიც არის განსაკუთრებული და მხედველობაში მისაღები და ეს ტექსტი ნარცისიზმის შესახებ შეიძლება დავყოთ 3 ნაწილად. პირველი ნაწილი ეძღვნება ზოგადად ნარცისიზმის როგორც კონცეფტის პრეზენტაციას, მეორე ნაწილი ეთმობა მეს ფსიქოლოგიას და მესამე ნაწილი ურთიერთობას, რომელიც შეიძლება არსებობდეს იდეალსა და ნარცისიზმს შორის. ანუ დღეს ვისაუბრებ აი ამ 3 კომპონენტზე ამ ნაშრომის და ხვალ ვისაუბრებ იმაზე თუ როგორ გაამდიდრა ლაკანმა ეს კონცეფტი. ლაკანმა რა მოიტანა. Donc, 2 remarques pour commencer. La première remarque est très simple, c'est que s'il s'agit d'introduire le narcissisme dans la théorie psychanalytique, cela implique que cette notion de narcissisme, elle existait déjà ailleurs. En particulier, elle existait en psychopathologie. Donc, c'est sur ce que les gens ont pu dire du narcissisme à l'époque de Freud dont je vais parler. Ça, c'est la première remarque. Tu traduis tout de suite ou je passe à la seconde ? როდესაც საქმე ეხება ნარცისიზმის კონცეფტის შემოტანას, ეს ნიშნავს, რომ იქამდე ვიდრე ფსიქოანალიზში გაჩნდებოდა ეს კონცეფტი ფროიდის, ასე ვთქვათ, ამ ნაშრომის შემდეგ, ის არსებობდა სხვაგან და ხაზგასასმელია, რომ ნარცისიზმი როგორც კონცეფტი არსებობდა ფსიქოპათოლოგიის სფეროში. რაზეც მე ვისაუბრებ, ესე იგი, პრეისტორია ნარცისიზმის ფსიქოპათოლოგიაში. Et la deuxième considération, la deuxième remarque, c'est que nous sommes au début de la Première Guerre mondiale. Et que très vite pour Freud, on peut dire que les idéaux qu'il soutienne tombent. Il croyait en la vigueur, en la force des civilisations, il croyait en la vigueur, en la force des cultures, et il voit un monde hier cultivé, civilisé, sombrer dans la guerre, tomber dans la guerre. Et c'est une atteinte évidemment narcissique très importante. აღსანიშნავია, რომ საქმე ეხება, ესე იგი 1914 წელს, ანუ პირველი მსოფლიო ომის დასაწყისს და იდეალებს, იმ იდეალების რღვევას, იმ იდეალების ნგრევას, ასე ვთქვათ, რომელსაც ფროიდი ემხრობოდა, რომელსაც ფროიდი იზიარებდა. განსაკუთრებით, როცა საქმე ეხება კულტურას, ცივილიზაციის, კულტურის ძალას, ობსკურანტიზმის და ნგრევის წინააღმდეგ. ანუ ფროიდს ჯეროდა, რომ ცივილიზაცია, კულტურა შეიძლება მაღლა დადგეს დესტრუქციაზე, მაშინ, როდესაც
პირველი მსოფლიო ომი მისთვის დიდი იმედგაცრუებაა და შესაძლოა ვისაუბროთ ერთგვარ ნარცისტულ ჭრილობაზე, რომელიც ფროიდს როგორც კულტურის სუბიექტს მიადგა ამ დროს. Alors pour qu'on se repère, bien sûr, en un premier temps, on pourrait dire que le narcissisme, c'est se prendre soi-même comme objet d'amour. Bon. Une fois que j'ai dit ça, je n'ai pas dit grand-chose. Je n'ai pas dit grand-chose parce qu'il est important de pouvoir bien s'aimer de toute façon. C'est très important. Donc il faut rajouter que ce qui est inquiétant quand ça l'est dans le narcissisme, inquiétant, ce qui peut être inquiétant dans le narcissisme, si tu veux, c'est quand ça empêche la relation à l'autre. C'est ça qui est inquiétant. C'est pas le fait de s'aimer qui est inquiétant. ის რაც ყველაზე დამაფიქრებელია ნარცისიზმში, ის რაც წარმოშობს ქმნის პრობლემას, არის არა თვით სიყვარული, საკუთარი თავის სიყვარული, რაც თავისთავად შეიძლება იყოს ჩვეულებრივი ამბავი, არამედ ის, რომ ნარცისიზმი ხელს უშლის სუბიექტს იურთიერთოს სხვასთან, მეორესთან. Premier temps, Freud, comme ses contemporains, sur lesquels je vais revenir tout de suite, Freud et ses contemporains connaissent très bien les mythologies grecques. Ils connaissent très bien le mythe de Narcisse que je vais tout de même me permettre de vous expliquer un tout petit peu. Ну, რა თქმა უნდა, ფროიდის ისევე როგორც მისი თანამედროვეები კარგად იცნობენ ბერძნულ მითოლოგიას და მის ნარცისის შესახებ, რასაც ერთი-ორი სიტყვით შევეხები და ჩემ ხედვას მოგახსენებთ ამასთან დაკავშირებით. Un mot sur le mythe grec que vous trouvez sous la plume d'Ovide dans les Métamorphoses. Il y a un enfant qui vient au monde et cet enfant qui vient au monde, il fait une pas très bonne rencontre, c'est-à-dire qu'il ne vient pas au monde simplement puisqu'il y a un devin, tu vois ce que c'est, quelqu'un qui lit dans l'avenir, oui, un voyant si tu veux, hein, qui salue la naissance de ce garçon en disant à ses parents, aux parents de ce garçon, Narcisse donc, votre fils vivrait mieux s'il ne se regardait pas. Hein, votre fils vivrait mieux s'il ne se regardait pas. ანუ ბერძნული მითი ოვიდიუსის, რომელიც აღწერილია ოვიდიუსის მეტამორფოზებში, საქმე ეხება ბავშვს, რომელიც იბადება და ნათელმხილველი კი არა, შეიძლება ასე ითქვას, წინასწარმეტყველი მშობლებს ეუბნება, აფრთხილებს, რომ თქვენი შვილი იცხოვრებდა ბედნიერად და კარგად იმ შემთხვევაში, რომ არ ენახა საკუთარ, თუ კარგად იცხოვრებდა, თუ არ ნახავდა საკუთარ თავს. Évidemment, puisque c'est une légende grecque, vous connaissez le système, hein, il va se passer exactement ce qu'avait prédit le voyant. C'est-à-dire, il va se passer que Oedipe ne fait que se regarder. Oui, Narcisse. Heureusement que tu es là. Narcisse ne fait... Oui, parce que Oedipe, il s'est crevé les yeux. Oedipe ne fait que se regarder. Hein. J'ai un problème avec Oedipe. Je suis désolé, j'aurais dû l'inviter. Mais enfin, bon, voilà. Bon, alors, Narcisse, donc, ne fait que se regarder. Oedipe, c'est une autre affaire. Heureusement qu'il est là, hein. ანუ როგორც ყველა მითში, ბერძნულ მითში წინასწარმეტყველება უნდა აღსრულდეს და არც ეს მითია გამონაკლისი და ნარცისი მხოლოდ და მხოლოდ იმას აკეთებს, რომ უყურებს საკუთარ თავს და აქ პატარა ის ქონდა ლაპსუსი, რომ ორჯერ ნარცისი მეგრად თქვით ოიდიპოსი.
Ouais. Il se trouve que Narcisse, tu vois, c'est bon. Narcisse, il est plutôt, c'est un bon mec, quoi. Il est joli. Bon. Et toutes les filles regardent Narcisse. Toutes les filles. Non, Narcisse ne regarde pas les filles. Bon. Alors, elle commence à être un peu énervée. Elle commence à être un peu énervée de cela. Et elles vont s'adresser à une déesse grecque qui s'appelle Némésis, qui est la déesse de la juste répartition des biens. Et donc, de la vengeance, d'une certaine façon, mais de la justice, de la douce répartition des biens. ნარცისი კარგი ბიჭია, ლამაზი, ძალიან ბევრი გოგონა უყურებს მას, უცქერს, მაგრამ ნარცისი არ აქცევს ყურადღებას, ნარცისის ყურადღების ველში ეს გოგონები ვერ ხვდებიან, ამიტომ ისინი ქალები მიმართავენ ბერძნული პანთეონის ქალღმერთს ნემეზის, რომელიც არის ქალღმერთი სიკეთის, ამ სიტყვის ქონებრივი გაგებით, სამართლიანად განაწილების. Son nom veut dire la répartition équitable. Alors, Némésis, un jour, il fait extrêmement chaud. Voilà, on voit des influences sur Narcisse, qui va se désaltérer en buvant l'eau d'un petit lac. Voilà. Et là, il tombe complètement amoureux de son image. Il ne peut pas répondre à l'appel amoureux d'une nymphe, qui est la nymphe Écho. Une nymphe. Une fée, une petite fée, une fée grecque, quoi, tu vois. Hein? Quoi, un ago? Ah non, c'est très très raffiné. Ah, c'est très raffiné, n'est-ce pas? Alors, il ne peut pas donc répondre à l'appel amoureux d'une nymphe qui elle-même est condamnée, n'est-ce pas, à répéter toujours les mêmes choses, comme nous tous. Et il disparaît dans le miroir liquide du lac. Au lieu même de sa disparition, là où il a disparu, pousse cette fleur sympathique qu'on appelle le narcisse. ზაფხულის ერთხელ დღეს ნარცისი კვლავ არის ცქერის და სულვილის ობიექტი, ერთ-ერთი უმშვენიერესი ქალიშვილის. ნარცისი მის მიმართ აგრეთვე არ იჩენს ყურადღებას, როგორც ყოველთვის, და ეს ყურადღება ამ ქალიშვილის მხრიდან მუდმივად მეორდება და ნარცისი გადაწყვეტს ჩაიხედოს სარკეში, რომელიც არის ტბა, სადაც ის საკუთარ ანარეკლს ხედავს და ქრება ამ ტბაში, ასე ვთქვათ, ვარდება და ამ ადგილას, ესე იგი, ამოდის ყვავილი, რომელსაც ჩვენ ვეძახით ნარცისი, იზრდება ნარცისი. Si je me suis un peu appesanti, si j'ai pris un peu le temps de vous parler de ce mythe, c'est parce qu'il est important pour la clinique. Il n'est pas seulement important pour l'érudition, pour l'humanisme. Il est important pour la clinique, puisqu'il y a dans l'histoire de Narcisse le fait que le sujet est prisonnier de son image. Il ne peut pas en faire un usage. Il est prisonnier. Il ne se reconnaît pas. Il est captif de cette image. Et puis, d'une certaine façon, il ne peut pas être touché par les gestes de l'autre, par les mots de l'autre, par le désir de l'autre, par l'amour de l'autre. Voilà. C'est ces deux caractéristiques qui sont très importantes. Elles sont dans le mythe, mais finalement, ce n'est pas que mythologique. საქმე მხოლოდ მითოლოგიას არ ეხება, რა თქმა უნდა, ეს არის ნიშნულოვანი კლინიკური მნიშვნელობის მქონე მდგომარეობა, რადგანაც ნარცისი, როგორც სუბიექტი, არის დატყვევებული საკუთარი ხატის მიერ. ის არის ტყვე საკუთარი ხატის და ამავე დროს მას არ შეუძლია შეიცნოს საკუთარი თავი ამ ხატში. შესაბამისად, მას არ შეუძლია გამოიყენოს ეს ხატი სხვისთვის
სხვასთან, მეორესთან ურთიერთობის დროს ის დახურულია სხვისი სურვილისთვის და სხვასთან გარკვეულ ურთიერთობაში შესვლისთვის მოკლედ, რადგანაც ვერ ცნობს საკუთარ თავს, ვერ ამოიცნობს იმ ხატში, რომელშიც არის დატყვევებული, ასე ვთქვათ. Alors, le terme de narcissisme existait dans la littérature psychiatrique bien avant que Freud en fasse un usage. Bon. Il existait pour deux catégories, on va dire, de recherche en psychiatrie. Hein. D'une part, la recherche sur les perversions, d'autre part, la recherche sur les psychoses. ტერმინი ნარცისიზმი არსებობდა ფროიდამდე, რა თქმა უნდა, ფსიქოანალიზში გაჩნდებოდა ის ფსიქიატრიულ ლიტერატურაში. და ფსიქიატრიულ ლიტერატურაში ის ორი ძირითადი კვლევითი მიმართულების ფარგლებში გამოიყენებოდა. ერთი იყო კვლევები პერვერსიის შესახებ, რომელიც ფსიქიატრიის ფარგლებში წარმოებდა და კვლევები ფსიქოზზე, ანუ ნარცისიზმი გამოიყენებოდა. ეს ტერმინი ეხმარებოდა, როდესაც ძველი ფსიქიატრია საუბრობდა პერვერსიაზე და ფსიქოზზე. Le grand sexologue, psychiatre et sexologue de l'époque de Freud, qui s'appelle Havelock Ellis, parlait longuement du narcissisme qu'il réduisait, d'une certaine façon, à l'auto-érotisme et à l'amour de soi. Un autre... Tu veux traduire maintenant? J'y vais? Un autre sexologue encore, que Freud cite dans le texte pour introduire le narcissisme, qui est Nack, juste à la fin... Nack, N-A-C-K-E. Nack, oui. Juste à la fin du 19e siècle, hein, en 1899, eh bien, parlait de narcissisme pour désigner ce qui serait de l'ordre de la perversion sexuelle chez des sujets atteints de folie. Alors ça, c'est, si vous voulez, le premier univers de définition du narcissisme avant le texte de Freud, c'est de relier le narcissisme à la perversion sexuelle. Alors on va préciser quel genre de perversion. ანუ იყო სექსოლოგი ჰაველოკ ელისი, რომელიც აგრეთვე ბევრს საუბრობდა ნარცისიზმზე ფროიდამდე და მას ნარცისიზმის კონცეფტი დაყავდა აუტოეროტიზმის ცნებამდე და საკუთარი თავის სიყვარულის ცნებამდე. ანუ ის ნარცისიზმში მოიაზრებდა ორ რამეს, საკუთარი თავის სიყვარულს და აუტოეროტიზმს და მეორე სექსოლოგი ნაკე მე-19 საუკუნის მიწურულს ნარცისიზმს უკავშირებდა სექსუალურ პერვერზიებს ფსიქოტიკებთან, ანუ შეშლილობის მქონე სუბიექტებთან. ანუ ეს სიტყვა ძველ ფსიქიატრიაში გამოიყენებოდა, შეშლილობა, folie. Bon, pour ces auteurs, parce qu'après je parlerai de la psychose, mais pour ces auteurs, on peut dire que le narcissique, c'est celui qui admire son corps et qui n'accorde pas d'importance au corps de l'autre. À cet égard, il ne prête pas attention au corps de l'autre. Hein? Donc, c'est un peu compliqué, hein, mais à cet égard, on peut dire, dans ce sens-là, que le narcissique serait plutôt quelqu'un qui s'exhibe à lui-même. ამ ავტორებისთვის ნარცისტულია ის, ნარცისტული სუბიექტია ის, ვინც აღმერთებს საკუთარ სხეულს და ამავე დროს სრულიად არ აფასებს და არ სხვის სხეულს, მისთვის სხვისი სხეული არ არსებობს და აღმერთებს საკუთარ სხეულს და ამავე დროს
ამ ავტორებისთვის ნარცისტული სუბიექტია ის, ვინც საკუთარი თავის წინაშე სეგზიბ, ანუ ეს უგუქცევით იზნა როგორ თქმით, რომელიც საკუთარ თავთან ექსგიბიციონირებს არა სხვისთვის, ანუ ზოგადად ექსგიბიციონიზმი ხო გულისხმობს ექსგიბიციონიზმს, როდესაც აუცილებელია სხვისი მზერა არა ექსგიბიციონიზმი, არამედ თვითონ გაიხდის საკუთარ სხეულს როგორც ექსგიბიციონიზმის ობიექტს. თვითცქერა ასე. Nous, pour les sexologues de cette époque, une définition extrêmement simpliste, on pourrait dire presque idiote, de l'homosexualité, qui serait que l'homosexuel, homme ou femme, cherche lui-même chez le partenaire sexuel. ამ ეპოქის სექსოლოგების შეხედულება ჰომოსექსუალობაზე თითქმის შეიძლება ითქვას ძალიან იდიოტური შეხედულება მდგომარეობდა იმაში, რომ ჰომოსექსუალი არის ის, ვინც ეძებს კიშეხს რომელიც ეძებს საკუთარ მსგავს, სარკისებურ მსგავს. Bien évidemment, si l'on s'intéresse à l'étude psychiatrique et sexologique des perversions, on se rend compte de quelque chose de très simple, c'est que ce qui était nommé perversion, c'était beaucoup plus le fétichisme et l'exhibitionnisme que l'homosexualité quand même. აგრეთვე უნდა აღინიშნოს, რომ როდესაც ეს ავტორები და ამ ეპოქის ავტორები ინტერესდებოდნენ პერვერსიით, ძირითადად საქმე ეხებოდა ექსგიბიციონიზმს და ფეტიშიზმს და ყველაზე ნაკლებად ჰომოსექსუალობას. Freud lui-même, du reste, sur l'homosexualité, la considérait au début de ses écrits comme une perversion, et puis à la fin de son travail, c'était plus une perversion. თავად ფროიდიც დასაწყისში თავისი შემოქმედების ჰომოსექსუალობას პერვერსიად არის განაკუთვნებს, მაშინ როდესაც მის შემოქმედების გარკვეულ ეტაპზე ის უარყოფს ამ იდეას, ესე იგი ის ჰომოსექსუალობას აღარ განიხილავს როგორც ერთ-ერთ პერვერსიას, სხვა პერვერსიათა შორის როგორც არის ფეტიშიზმი, ექსგიბიციონიზმი. Ça c'est pour la première zone où avant Freud ou en même temps que Freud, on employait le terme de narcissisme pour parler d'une certaine forme de perversion à dominante exhibitionniste. Le deuxième univers, avant Freud et avec Freud, où on a parlé de narcissisme, c'est l'univers de la psychose. Ну, ჩვენ საუბრობთ ფროიდამდე და ფროიდის დროს, დასაწყისში ფროიდის შემოქმედების რას ნიშნავდა ნარცისიზმი და რომ ის იყო მთლიანად ექსგიბიციონიზმთან და პერვერსიასთან დაკავშირებული, მაგრამ არსებობს მეორე, ასე ვთქვათ, სამყარო ნარცისიზმის, რომელსაც ანვითარებს ფროიდი და რომელსაც ქვია ფსიქოზი. Il faut dire que le champ psychiatrique, si vous voulez, de l'époque de Freud était marqué par deux grands maîtres. D'une part Kraepelin et d'autre part Bleuler. Et très certainement, le pont, enfin les tentatives de dialogue fréquentes, beaucoup plus fréquentes qu'on le dit, en France en tout cas, que Freud a voulu nouer avec la psychiatrie, c'est beaucoup plus évidemment avec l'école de Bleuler qu'avec Kraepelin, qui lui était pour l'interdiction de la psychanalyse. ამ ეპოქაში ფსიქიატრიას ყავდა ორი დიდი მეტრი, ეს იყო კრეპელინი და პლეილერი და საუბრობენ იმაზე, თუ რა კავშირი შეიძლება ქონოდა ფროიდს ფსიქიატრიასთან და დღეს ჩვენ ვიცით, რომ უფრო მეტად ის ემხრობოდა ბლეილერს, ის უფრო მეტად იყო შესული დიალოგში და ურთიერთობაში ბლეილერთან ვიდრე კრეპელინთან, რომელიც კრეპელინი მიიჩნევდა, რომ ფსიქოანალიზი უნდა აიკრძალოს. Freud s'intéresse à ce qu'on appelait à l'époque la dementia praecox, c'est du latin, on l'a traduit en français par démence précoce, mais ça porte un autre nom, c'est la schizophrénie. Et Freud s'intéressait à ce qui se passait autour de Bleuler et à la question du délire
dans la schizophrénie. C'est quelque chose qui l'intéressait beaucoup. Et en particulier, il pouvait voir dans le délire deux choses, si vous voulez. D'une part, le fait que le sujet se coupe, se défend de ce qui aurait d'insupportable la vie quotidienne, mais que deuxièmement, il va habiter le monde de son délire. Au point, nous dit Freud, ce qui reste très vrai, que le sujet aime son délire comme lui-même. Hein ? Le sujet aime son délire comme lui-même. Alors je te passe. Oui, il va habiter son délire, c'est son monde, il s'est coupé du monde. Voilà. Le monde effrayant, puisque les mots sont équivalents aux choses, et il se réfugie dans un délire, un refuge. Ну ამ დროს ეს ეპოქა, როდესაც შიზოფრენია იწოდება როგორც დემენცია პრაეკოქსი, გულ ნაადრევი გონებას უსწრება, ფროიდს აინტერესებს ბლეილერის შრომები შიზოფრენიაზე და განსაკუთრებით მის ფროიდის ინტერესის საგანია ბოდვის ადგილი, ბოდვის ფუნქცია შიზოფრენიაში და ფროიდი თავიდან ბოდვაში ხედავს ორ რამეს. პირველი არის ის, რომ სუბიექტი ბოდვით იცავს საკუთარ თავს აუტანელი, მისთვის აუტანელი ყოფიერებისაგან და ამავე დროს ის ცხოვრობს საკუთარ ბოდვაში, ის თავს აფარებს საკუთარ ბოდვით სამყაროს და აგრეთვე ფროიდი ამბობს, ეს ფროიდის ფრაზაა, რომ შიზოფრენიით დაავადებულ პაციენტს საკუთარი ბოდვა ისე უყვარს, როგორც საკუთარი თავი. Si nous regardons tous cette phrase, le psychotique aime son délire comme lui-même, il suffirait de remplacer aime son délire par aime son image, et on retomberait dans le mythe de Narcisse. Aime son délire comme lui-même. Comme il aime son image. Non. La phrase de Freud, c'est le psychotique aime. Oui, voilà. Donc, maintenant, une fois qu'on a cette phrase, tu remplaces, pour comprendre, le son délire par son image et on retrouve la mythologie. Il aime son délire comme son image. Non. Allez, il aime son délire comme lui-même. Tu traduis ça parce que Non, j'ai traduit déjà une phrase de Freud, mais vous avez remplacé par une autre phrase pour tomber sur le mythe. Mais oui, c'est la deuxième phrase. Si tu remplaces son délire par son image, et ben tu Ah oui. ფროიდის ფრაზაზე თუ გავამახვილებთ ყურადღებას, რომ ფსიქოტიკს უყვარს საკუთარი ბოდვა როგორც საკუთარი თავი და ჩვენ თუ ამ გამონათქვამს შევცვლით შემდეგი გამონათქვამით, რომ ფსიქოტიკს უყვარს საკუთარი ბოდვა როგორც საკუთარი ხატი, უпросто უყვარს la deuxième phrase c'est problématique. Dites-moi encore une fois parce que c'est important. Une minute. ფროიდის ფრაზა, რომ ფსიქოტიკს უყვარს საკუთარი ბოდვა როგორც საკუთარი თავი, შეიძლება შევცვალოთ, რომ მას, ანუ ფსიქოტიკს უყვარს საკუთარი ხატი როგორც საკუთარი თავი. ასეთ შემთხვევაში ჩვენ ბოდვითი, ასე ვთქვათ, სფეროდან ვინაცვლებთ მითის სფეროში. Il aime son image comme lui-même. ანუ მას უყვარს საკუთარი ხატი, როგორც საკუთარი თავი. თუ და ფროიდის ფრაზა არის, ფსიქოტიკს უყვარს საკუთარი ბოდვა, როგორც საკუთარი თავი,
თუ შევცვლით ამ ფრაზით ფსიქოტიკს უყვარს საკუთარი ხატი როგორც საკუთარი თავი, უკვე ჩვენ ვართ მითის სფეროში. ანუ ბოდვის, ასე ვთქვათ, რეგისტრიდან მითის რეგისტრში გადავდივართ. Caracho. Bon. Bon, c'est ça, c'est difficile à traduire. Difficile. Bon, je continue. Freud est très, très intéressé par tout cela, mais ça ne lui convient pas. Ça ne lui convient pas parce qu'il y a une idée tout à fait importante, qui est au cœur même de la psychanalyse, hein, c'est qu'il y a une continuité entre le normal et le pathologique. C'est-à-dire que Non, déjà tu traduis ça. ფროიდი რა თქმა უნდა დაინტერესებული ამ ყველაფრით, რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ, მაგრამ ამავე დროს ის არ არის კმაყოფილი, მას თითქოს რაღაც აკლია, როცა ნარცისის ეხება საქმე და აქ უკვე მნიშვნელობას იძენს ის, რომ ფსიქოანალიზისთვის ნორმასა და პათოლოგიას შორის არსებობს არა თვისობრივი განსხვავება, არამედ არსებობს ერთგვარი კონტინუიტეტი, განგრძობადობა. ესე იგი ნორმიდან, როგორც კონტინიუმზე რო ავიღოთ ნორმა და პათოლოგია რომ იყოს არა თვისობრივი ცვლა რაღაცის, არამედ ინტენსივობა, ესე იგი გარკვეული კონტინიუმი ნორმასა და პათოლოგიას შორის. Donc, lorsque Freud parle de pathologie, la mélancolie, l'hypocondrie, la paranoïa, il fait un repérage, on va dire, psychopathologique très fin, très précis. Bon. Mais en même temps qu'il fait ce repérage extrêmement fin, extrêmement précis, en même temps, il pense que l'observation du phénomène pathologique nous informe sur le fonctionnement psychique normal. როდესაც ფროიდი საუბრობს ნარციზმის კონტექსტში ისეთ პათოლოგიურ მდგომარეობებზე, როგორც არის მელანქოლია, იპოქონდრია, პარანოია, მას სურს არა მხოლოდ ამ პათოლოგიების გაგება, არამედ მას სურს გაგება ნორმალური მდგომარეობის. ეს გულისხმობა ზუსტად იმ კონტინიუმში, რომელიც ნორმასა და პათოლოგიას შორის არსებობს. Par exemple, c'est la mélancolie qui va nous éclairer sur ce qu'est le deuil, bien plus que l'inverse. მაგალითისათვის მელანქოლია, როგორც პათოლოგიური მდგომარეობა, ჩვენ შესაძლებლობას გვაძლევს გავიგოთ თუ რას ნიშნავს გლოვა, როგორც ნორმალური მდგომარეობა. L'idée de Freud, c'est de considérer que nous avons tous un rapport narcissique à nous-mêmes, qu'on ne voit que ça chez les troubles de l'orientation sexuelle, comme on dit trop vite. On ne voit que ça dans la schizophrénie, on ne voit que ça dans la paranoïa, mais chez l'être, chez tout le monde, il y a un travail du narcissisme, une présence du narcissisme. ფროიდის იდეა არის ის, რომ ნარცისიზმი წარმოდგენილია არა მხოლოდ პერვერსიის დროს, პარანოიის, მელანქოლიის ან პათოლოგიური მდგომარეობების დროს, როგორც ის ფროიდის დროინდელი, ასე ვთქვათ, ფსიქიატრების მიერ იქნა მოაზრებული, არამედ ნარცისიზმი მონაწილეობს ნორმალურ ფსიქიკურ ცხოვრებაში, რომ სუბიექტს უყვარს საკუთარი თავი, უყვარს საკუთარი სხეული და რომ ნარცისიზმის მუშაობა, ნარცისიზმი მუდმივად მუშაობს სუბიექტთან, როგორც პათოლოგიის, ასევე ნორმის დროს. ეს იყო, ასე ვთქვათ, ფროიდის პირველი ნაბიჯი, რითაც ის ემიჯნება სექსოლოგიურ ან ფსიქიატრიულ მოსაზრებებს ფროიდთან. D'où si ça c'est raisonnable, on veut dire que si c'est ça le projet freudien, il faut bien alors, c'est une nécessité logique, tu vois, que cette notion de narcissisme soit liée à cette formidable invention de Freud 10 ans auparavant, enfin 9 ans, qui s'appelle la pulsion. Si le narcissisme est l'affaire de tous, alors il doit être pensé, ce narcissisme, en rapport avec la pulsion. თუ ნარცისიზმი ხდება ფროიდის ერთგვარი პროექტი, კვლევითი მიმართულება, თუ შეიძლება ასე ითქვას, ესე იგი ეს ცნება აუცილებლად მან უნდა დააკავშიროს
კონცეპტთან, რომელიც 9 წლით ადრე დააფუძნა ფროიდმა, ნარცისიზმი ეს არის 1914 წელი და 9 წლით ადრე საქმე ეხება ლტოლვის კონცეპტს. ესე იგი, ფროიდმა უნდა მოძებნოს კავშირი ლტოლვასა და ნარცისიზმს შორის. Donc, dans cette première partie, hein, souvenez-vous, je vous ai dit, il y a 3 parties pour introduire le narcissisme. La première partie, présentation générale du narcissisme. Eh bien, dans cette première partie, Freud va utiliser et reprendre et retravailler à nouveau ce terme de pulsion. ჩვენ ლექსიის დასკრებში ვთქვით, რომ სამ ნაწილად დავყოფთ ნარცისიზმზე საუბარს, ისე როგორც ფროიდი ამას სამ ნაწილად ყოფს თავის ნაშრომში. პირველი არის ზოგადი საუბარი ნარცისიზმზე და აი ამ ზოგად პრეზენტაციაში ფროიდი ცდილობს ნარცისიზმი დააკავშიროს ლტოლვის კონცეპტთან. პირველი ნაბიჯი ნარცისიზმის ფროიდიანული კვლევის იწყება იმით, რომ ისეძებს კავშირებს ლტოლვის ფსიქოანალიტიკურ კონცეპტსა და ნარცისიზმის უკვე ერთგვარად არსებულ კონცეპტს შორის. თუ მივყვებითო, ხო არ კითხვები რა, ხო მიდის ყველაფერი კარგად არა? Donc la thèse centrale de cette première partie est la suivante, je vous la donne. Cette thèse centrale, c'est que la vie pulsionnelle est à l'origine du développement de la vie psychique, de la psyché. Voilà, c'est la thèse centrale. ამ პირველი ნაწილის ცენტრალური თეზა, ასე ვთქვათ, მდგომარეობს იმაში, რომ ლტოლვითი ცხოვრება უდევს საფუძვლად ფსიქიზმს, ფსიქიკურ ცხოვრებას საფუძვლად უდევს ლტოლვითი ცხოვრება, ლტოლვა. როგორც ცენტრალური კონცეფტი. Ce simple, vous voyez le mouvement, sortir le narcissisme de l'étude des perversions ou de la psychose et le poser comme une question qui concerne tout le monde. C'est la première étape. პირველი ეტაპი არის, რომ ფროიდი გამოათავისუფლებს ნარცისიზმს პერვერსიის ვიწრო გაგებისაგან და ფსიქოზისაგან, რომ მხოლოდ და მხოლოდ ფსიქოზი და პერვერსია არ არის ის მდგომარეობები, სადაც ჩვენ შეიძლება აღმოაჩინოთ ნარცისიზმი და რომ ჩვენ ნარცისიზმი აღმოაჩინოთ ყველა ადამიანთან, ესე იგი ეს რო არის უნივერსალური მდგომარეობა. Donc ça s'appelle introduire le narcissisme dans la psychanalyse. Mais pour, le titre de Freud, c'est pour introduire. C'est-à-dire que si je lis zur Einführung, dire pour introduire, se pose la question de la méthode. Introduire, oui, mais comment, pourquoi? ეს ნიშნავს უკვე იმას, რომ ნარცისიზმის შემოტანა, introduction, შემოტანა, ინტროდუქცია ნარცისიზმს, მაგრამ აქ არის პუღ არის წინდებული ფრანგულში, რომელიც აღნიშნავს თვის, ნარცისიზმის კონცეპტის შემოტანისთვის და ეს თვის ამბობს ოლივიე დუვილის აზრით გულისხმობს მეთოდს. ფროიდს სჭირდება მეთოდი იმისთვის, რომ ფსიქოანალიტიკური კონცეპტუალური, ასე ვთქვათ, სისტემის ფარგლებში ნარცისიზმი ისე ჩადოს, რომ ამან არ მოახდინოს დიდი აურზაური. ანუ მეთოდი სჭირდება და მას ეს თვის, ანუ პუღ introduire, ანუ შემოტანისთვის ესმის როგორც ფროიდის წუხილი მეთოდთან დაკავშირებით ფიქრი. Donc, c'est là où Freud va accoler le terme, mettre ensemble le terme de narcissisme avec l'idée du développement de du psychisme, donc de la vie pulsionnelle. Pour introduire, ça veut dire ça va aller avec le concept majeur pour Freud de la métapsychologie qui est le concept de pulsion. Ça va aller avec. Donc, pour introduire signifie mettre en relation le concept de narcissisme et le concept de pulsion. C'est comme ça qu'on peut introduire. ამგვარად ფროიდი მიაერთებს რაღაცნაირად ნარცისიზმის კონცეფტს
ლტოლვის კონცეფტს, ლტოლვითი ცხოვრების კონცეფტს, როგორც ფსიქიკური განვითარების მთავარი მამოძრავებელი ძალის და ცდილობს, რომ ნარციციზმმა ლტოლვის გვერდით დაიკავოს ადგილი ან ინტეგრირდეს ლტოლვის ფუნდამენტური კონცეფტის სტრუქტურაში, ნარციციზმის ახალი კონცეფტი. როგორც ფსიქიკური, ესე იგი ნარციციზმი მისთვის ხდება ფსიქიკური განვითარების განუყოფელი ნაწილი, რადგანაც უკვე ლტოლვას დაუკავშირდა. Alors, il y a quelque chose de très simple à comprendre maintenant seulement, mais maintenant on peut le faire, c'est que l'exemple du narcisse ou du narcissique ne va plus être l'exception qui est le pervers, l'exception qui est l'homosexuel, l'exception qui est le paranoïaque ou l'exception qui est le schizophrène. Le premier modèle du narcissisme cohérent, c'est cohérent avec l'idée que c'est universel, le premier modèle, ce sera l'enfant. Étudier le narcissisme à partir de l'enfant. Parce que nous avons tous été des enfants et certains le sont restés. Ce qui n'est pas si mal. Oui. Il y en a qui se reconnaissent. ანუ მარტივი რამ მოხდა, რომ ნარციციზმი აღარ წარმოადგენს ერთგვარ გამონაკლის შემთხვევებს, გამონაკლის რომელიც გვხვდება ფსიქოზში, პერვერსიის დროს და შემდეგ, რომ ნარციციზმი არის ერთგვარი პირველი მოდელი ნარციციზმის ფროიდთან, გულისხმობს ერთგვარ უნივერსალურ მდგომარეობას და ამავე დროს კონცეფტს, რომელიც უკვე ფროიდისთვის განუყოფლად ხდება დაკავშირებული ბავშვობის ცნებასთან და ბავშვთან, ამიტომაც ნარციციზმი უნდა ვიკვლევოთ ბავშვობაში და ბავშვთან. ბავშვთან, რომელიც ბავშვთან როგორც სუბიექტთან, რომელიც იზრდება და კიდევ დიდხანს შეიძლება იყოს ბავშვი და ეს ამავე დროს არც ისე ცუდი არისო და ამას მოყვა დარბაზში სიცილი და მე ოლივეს კომენტარი რომ ალბათ ბერმა გამოიცნო საკუთარ თავში ბავშვი თუ რაღაცა მსგავსი. Alors, nous sommes en 1914. À l'époque 1905, où Freud écrit la première édition que nous ne lisons plus de Pulsion, pas de Pulsion, des 3 essais sur la théorie sexuelle, et on ne la lit plus parce que nous lisons les versions successives avec les ajouts, avec les reprises, etc., avec les notes surabondantes. Mais en 1905, l'enfant pour la psychanalyse, c'était le petit Hans, mais vraiment, en 1905, on ne parlait pas beaucoup de psychanalyse avec les enfants. Bon. En 1914, la situation est très différente. Tu veux traduire ou... უნდა ვთქვათ, შევხვდ 1905 წელს, როდესაც იწერება 3 ესე სექსუალობის შესახებ და განსაკუთრებით 3 ესე სამნაშრომის პირველი ვერსია, პირველი გამოცემა და არა ის გამოცემები, რომლებიც მე გამდიდრდა და ძალიან შეიცვალა დამატებები და დაემატა ბევრი რამ. და 1905 წელს ბავშვობა როგორც კონცეფტი ძალიან დიდ მნიშვნელობას იძენს ფსიქოანალიზში, თუმცა ამ დროისათვის ჯერ კიდევ არ საუბრობენ psychanalyse bauscheftan. Elle est très différente parce que je vais donner trois jalons et je reviens bien sûr après au texte de Freud. Mais il y a quelqu'un qu'on a, enfin en France, on l'a pratiquement complètement oublié. C'est la première femme psychanalyste à être admise à la Société de Vienne en 1911. Je parle de Margaret Hilferding, je sais pas si vous... oui, qui était l'épouse du grand leader socialiste. Oui.
qui a été reçu sur un travail, parce qu'il faut présenter un travail pour faire partie de l'association psychanalytique de Vienne, et son travail porte sur l'observation du bébé et réfute, dit, ce n'est pas vrai, il n'y a pas d'instinct maternel. C'est d'instinct maternel. Instinct. Oui. Donc c'est quelqu'un de tout à fait important qui a été complètement oublié. Bon. Tu parles de ça après. საფრანგეთში სრულიად დავიწყებულია ეს სახელი და გვარი, მაგრამ პირველი ანალიტიკოსი, რომელიც იყო ვენის ფსიქოანალიტიკური საზოგადოების წევრი, ის იქნა მიღებული ვენის ფსიქოანალიტიკურ საზოგადოებაში, მარგარეტ ჰილფერდინგ 1911 წელზეა საუბარი, ჰილფერდინგი, რომელმაც იკვლია და იკვლევდა ჩვილ ბავშვებს აკვირდებოდა ჩვილ ბავშვებზე აწარმოებდა დაკვირვებას და რომელმაც თქვა, რომ არ არსებობს დედობრივი ინსტინქტი. Deuxièmement, en 1912, Freud fonde la revue Imago. Or, tous les travaux psychanalytiques sur l'enfant vont se trouver dans cette revue Imago. Ils ne vont pas se trouver dans l'International Zeitschrift für Psychoanalyse, c'est-à-dire ils ne vont pas se trouver dans la revue consacrée à la thérapeutique. Ils vont se trouver dans la revue Imago, qui est une revue de psychanalyse en lien avec l'anthropologie. L'enfant, pour la psychanalyse, est un motif anthropologique. 1912 წელს ფუძნდება ჟურნალი Imago და ყველა კვლევა, ყველა დაკვირვება თუ კლინიკური შემთხვევა, რომელიც კი ბავშვს შეიძლება ეხებოდეს ამ პერიოდში, იბეჭდება მხოლოდ და მხოლოდ Imago-ში და არა საერთაშორისო ფსიქოანალიტიკურ ჟურნალში, რომელიც უფრო მეტად ეძღვნებოდა კლინიკურ და თერაპიულ საკითხებს. რაც ნიშნავს იმას, რომ Imago იყო ჟურნალი, სადაც ფსიქოანთროპოლოგიური ტექსტები იბეჭდებოდა ფსიქოანალიტიკური ანთროპოლოგიიდან და მათ შორის ტექსტები ბავშვის შესახებ. რაც ნიშნავს იმას, რომ ბავშვი თავიდანვე ფსიქოანალიზის მიერ იყო მოაზრებული ანთროპოლოგიასთან კავშირში. ესე იგი და არა კლინიკასთან ან ფსიქოანალიტიკურ თერაპიასთან. Maintenant que nous avons vu qu'effectivement l'enfant en 1914 avait un peu plus de substance qu'il n'en avait en 1905, nous pouvons progresser dans notre réflexion et se dire que c'est en réfléchissant sur le développement de l'enfant que Freud réussira ou tentera de réussir l'association entre pulsion et narcissisme. C'est en réfléchissant sur le développement du tout petit. ფროიდი უკვე 1914 წელს დაფიქრდა რა ბავშვის პირველადი განვითარების, ესე იგი ბავშვის განვითარების პირველად სტადიებზე, მან შეძლო დაემყარებინა კავშირი ტოლვასა და ნარცისის შორის. ესე იგი ბავშვის პირველადი ურთიერთობების კვლევა და ამ ურთიერთობებზე ფიქრი ხდება საკმარისი საფუძველი ფროიდისთვის, რომ მან მოძებნოს კავშირი ნარცისისსა და ტოლვას შორის. Je cite une phrase de Freud. Le narcissisme primaire, j'y reviendrai, s'éclaire par la vie d'âme des enfants. C'est la façon qu'il avait d'écrire. D'âme, de l'âme des enfants. Hein? Narcissisme primaire s'éclaire par la vie d'âme des enfants. ფროიდის ციტატა არის, რომ პირველადი ნარცისიზმის გაგება მხოლოდ და მხოლოდ პირველადი ნარცისიზმის გაგებაში ჩვენ გვეხმარება ბავშვის სულიერ ცხოვრებაზე დაკვირვება. უბრალოდ პირველადი ნარცისიზმის კონცეფტში სინათლეში აქვს ბავშვის იმას, რასაც ჩვენ ვაკვირდებით, როცა გულისხმობთ ბავშვის სულიერ ცხოვრებას. Alors, Freud va travailler sur ce qu'il appelle le sentiment de soi. Le sentiment de soi, c'est ce terme de soi, du reste, qui a été oublié,
qui n'est ni le moi ni le sujet, qui est un sentiment de cohérence et de consistance. Voilà. Et qu'il travaille sur l'éveil chez l'enfant de ce sentiment d'un soi. და ფროიდი უკვე როცა პირველად ნარცისის ეხება საქმე და მის კავშირს ტოლოსთან ფროიდი საუბრობს თვითობის განცდაზე, სვა შეიძლება ითარგმნოს ქართულად როგორც თვითობა, იმიტომ რომ საქმე მეს არ ეხება, თვითობის, რომელიც ფროიდისთვის გულისხმობს თლიანობისა და ინტეგრალობის პირველად ჩანასახოვან ფორმებს. Alors, évidemment, quand on lit Freud, nous ne sommes pas les contemporains de Freud. C'est-à-dire que beaucoup de choses ont été découvertes sur l'enfant, sur le bébé, que Freud ignorait. Et ces choses-là, je vais vous en parler. Bon. L'idée de départ, pulsion et narcissisme, chez Freud, dit comme ça, c'est que les pulsions, qui sont des pulsions qui fabriquent de l'éros du corps, hein, sont d'abord de forme auto-érotique. Ça, c'est l'idée de départ chez Freud, lien entre pulsion et auto-érotisme. Bon. თავდაპირველი იდეა ფროიდის იყო ის, რომ ლტოლვა არის ის ენერგია, რომელიც სხეულის ეროტიკულ, ანუ სასიცოცხლო ენერგიით ინვესტირებას ახდენს. და საქმე ეხება, ესე იგი, აუტოეროტიზმს. ფროიდი, ესე იგი, როცა ციკლებს კავშირს ნარცისისა და ლტოლვას შორის, მას შემოაქვს აგრეთვე აუტოეროტიზმის კონცეფცია, ის იყენებს ამ კონცეფციას. Cela implique quelque chose de très simple. C'est que le moi n'est pas là d'emblée. Le fameux moi qui est à la fois notre miroir et ce qui organise nos défenses psychiques, le moi n'est pas là d'emblée. Ce qu'il y a d'emblée pour Freud, ce sont des expériences de satisfaction érotique qui donnent au sujet des sensations très vives d'exister. Ça. Mais l'autoérotisme est antérieur au moi. Il est avant le moi. საქმე იმაშია, რომ აუტოეროტიზმი წინ უსწრებს მეს ფორმაციას, მეს დაფუძნებას, მეს როგორც სარკისებური, ასე ვთქვათ, წარმოსახვითი მთლიანობის, მეს, რომელიც მერე შემდგომში მოახდენს მთელი დაცვების მობილიზაციას და ასე შემდეგ, იქამდე ვიდრე გაჩნდება მე, ჩვენ საქმე გვაქვს აუტოეროტიზმთან, აუტოეროტიული მდგომარეობა წინ უსწრებს მეს, აუტოეროტიზმი, რომელიც შეიძლება განვიხილოთ როგორც ეროტიული კმაყოფილების გამოცდილება, რომელიც ჩვილ ბავშვს განაცდევინე, რომელიც ჩვილ ბავშვს თან ქმნის არსებობის, საკუთარი არსებობის ნამდვილობის განცდას, რომ მე მართლაც ვარსებობ, ამ არსებობის განცდას საფუძვლად უდევს ეროტიული კმაყოფილებით მიღებული გამოცდილებას. ეროტიული კმაყოფილებით მიღებული გამოცდილება არსებობის განცდას ქმნის და მე შეიძლება ამას დაეფუძნოს უკვე მე აშენდეს ამას. Alors, exemple de pulsion auto-érotique, c'est le suçotement, l'agrippement, l'auto-bercement, des choses de cet ordre-là. Hein, tu vois? აუტოეროტიული ტოლები, როგორც არის ძოვა, როგორც არის ქანაობა, წევა და ასე შემდეგ. აუტოეროტიული აქტები, უბრალოდ, სადაც თავსავლენს ლტოლვა. Ce que Freud met dans la lignée des psychologues de son époque, il n'a jamais été tout seul à penser ça, repérait d'un fonctionnement quasi hallucinatoire chez le nourrisson. J'explique, si tu veux.
Non, mais tu vas l'entendre. Cool. J'explique cette notion d'auto-érotisme aussi par ce que des psychologues ou des pédiatres de l'époque de Freud avaient repéré dans l'activité quasi hallucinatoire du nourrisson. Tu vois? Tu comprends ça? აუტოეროტიულობის ცნება, აუტოეროტიულობა როგორც ერთგვარი დაკმაყოფილების გამოცდილება შემჩნეული იყო ფროიდის დროს პედიატრების მიერაც, პედიატრების და აუტოეროტიული დაკმაყოფილების თითქმის ჰალუცინატორული გამოცდილება. ლამის ჰალუცინატორი. Bon, je vais terminer dans un quart d'heure à peu près. Hein. Ce qu'il faut rajouter à cela, parce que ça ne suffit pas, voilà, ça ne suffit pas de dire ça, c'est que s'il y a pour le nourrisson une espèce d'investissement originaire, hein, ancré dans l'organisme, eh bien ça ne se crée pas tout seul. Non, s'il y a un investissement originaire de ces expériences de soi ancrées dans l'organisme, on ne peut pas dire que le bébé le fabrique tout seul, ça. Pas ça tout seul. Hein? Tu es fatigué? Non. თუმცა ეს არ არის საკმარისი ფროიდისთვის, რადგანაც თუ ჩვილი ბავშვი გულისხმობს პირველად ინვესტიციებს, c'est-à-dire s'il y a les investissements primaires, originaire, ანუ პირველ საწყის ინვესტიციებს სიცოცხლის გარიჟრაჟზე, ეს ნიშნავს იმას, რომ ბავშვი ეს ნიშნავს იმას, რომ ბავშვი მარტო ამას ვერ განახორციელებს. Mais qu'est-ce qu'il ne fait pas tout seul? Les investissements, il ne se fait pas tout seul? Oui. Bon, ben, je vais le dire autrement, parce que... Bon, on va le dire autrement. Quand je parle de l'enfant, bon, il y a quelque chose d'évident. C'est que le corps de l'enfant n'est jamais seul. Voilà. როდესაც საქმე ეხება პირველად საწყის ინვესტიციებს, ეს ნიშნავს იმას, რომ ბავშვი არასდროს არ არის მარტო და არასდროს არ არის აბსოლუტურად გამხოლოებული, ესე იგი, ყოველთვის არის წარმოდგენილი მის გვერდით სხვა, ფუნდამენტური სხვა. რომ მისი სხეული არასდროს არ არის რაღაც სრულიად განცალკევებული, რომ ის ყოველთვის მოხელთებულია სხვის მიერ. Il est fondamental pour l'enfant de se sentir investi par l'autre. Hein. Ce que, par exemple, nous apprennent ce qu'on appelle les neurones miroirs. C'est-à-dire que l'enfant il va pas imiter, il va presque instinctivement reproduire. ეს ნიშნავს იმას, რომ ბავშვისთვის ფუნდამენტურად მნიშვნელოვანია, რომ თავიდანვე ის იყოს ინვესტირებული სხვის მიერ. და დღეს მაგალითად საუბრობენ სარკისებურ ნეირონებზე, რაც ნიშნავს იმას, რომ ბავშვი რომ პირველად ნარცისტული იდენტიფიკაცია ერთი სიტყვით დაკავშირებული არის ამავე დროს ცენტრალურ ნერვულ სისტემასთან და ნეირონულ. Donc, qu'est-ce qui doit s'ajouter? Qu'est-ce qui doit s'ajouter aux pulsions auto-érotiques pour qu'il y ait maintenant ce qu'on appelle le moi? ჩდება კითხვა თუ რა უნდა დაემატოს აუტოეროტიულ ტოლვებს, რა კომპონენტით უნდა გამდიდრდეს აუტოეროტიული ტოლვები იმისათვის რომ გაჩნდეს მე. იმიტომ რომ როგორც თქვით, აუტოეროტიზმი წინ უსწრებს მეს დაფუძნებას. Puisque je vous rappelle que les pulsions auto-érotiques sont là d'emblée, premier point. Deuxième point, elles se maintiennent parce qu'il y a l'autre, évidemment. ჩვენ თქვით რომ თავიდან იმ თავითვია მოცემული აუტოეროტიული ტოლვები და თავის მხრივ აუტოეროტიული ტოლვები ეყრდნობა სხვას და მეორე ადამიანს, მეორეს.
ინვესტიციებს, ფსიქურ ინვესტიციებს, რომელსაც სხვა ანხორციელებს ბავშვში, როცა ის მის სხეულთან და მასთან ურთიერთობს. Et là, Freud pose la question, hein, nous sommes maintenant au début de la deuxième partie, je crois que la troisième partie, je vais la réserver pour demain. Hein. Nous sommes au début... Non, mais tu es fatigué, je voudrais des questions. Tu n'es pas fatigué? Bon, moi je suis fatigué. Bon. Nous sommes au début de la deuxième partie, qui s'ouvre par cette question. Qu'est-ce qu'il doit... de Freud, hein, je le cite... Qu'est-ce qui doit s'ajouter pas mal. Deuxième lapsus, pas mal. Qu'est-ce qui doit s'ajouter aux pulsions auto-érotiques pour qu'il y ait un moi? S'ajouter. Ah, t'as déjà traduit? T'as très bien traduit, c'est formidable. Et donc, Freud dit, il faut une action spécifique. Thème très important chez Freud que celui de l'action. ჩვენს გითხრა რა უნდა დაემატოს კიდევ აუტოეროტიზმს, იმისაც რომ მე დაფუძდეს, გაჩნდეს მე და ფროიდი ამბობს რომ აუცილებელია რაღაც სპეციფიური აქსიონ, ანუ ქმედება, მაგრამ ქმედება არა რაღაცა ქცევისგან ხორციელების თვალსაზრისით, არამედ რაღაც ფსიქიკური ცხოვრება ქმედება, რაღაც კიდევ საჭიროა. სპეციფიკური. Or, cette action spécifique, eh bien, c'est ce qui permet au sujet de se repérer et d'avoir un moi. Cette action spécifique, elle a été appelée miroir par Winnicott, par Lacan, mais je fais ça demain. Voilà. Et elle a pu être appelée par Mélanie Klein, eh bien, l'activité de l'enfant pour surmonter la dépression lorsqu'il se rend compte que on va dire, les parties rejetées de la mère ou les parties hostiles de la mère et les parties incorporées de la mère ou les parties bonnes sont finalement appelées à composer ensemble cette présence de l'autre maternel. Alors, oui, traduis déjà Lacan et Winnicott. და ეს სპეციფიკური რამ არის სარკე. სარკე, რომელზეც საუბრობს ვინიკოტი, რომელზეც საუბრობს ლაკანი და აგრეთვე სხვაგვარად მელანი კლაინიც, როდესაც ის საუბრობს ბავშვის ფსიქიკურ აქტივობაზე, იმისაც რომ მან გადალახოს დეპრესიული პოზიცია და გადაამუშავოს ფსიქიკურად ის დესტრუქციული ასპექტები დედის ფსიქიკურ ცხოვრებაში, რომლებიც არის განდევნილი და პროექცირებული მასზე. თუ შეიძლება, თუ რამდენად სწორად არის. Et pour Mélanie Klein, c'est une action psychique, c'est pas un comportement qui va être décrit, c'est l'action psychique de l'enfant qui, au moment où il réalise, dans une période que Mélanie Klein appelle dépressive, que les aspects projetés sur l'extérieur, rejetés, disons mauvais de la mère, et les aspects incorporés, disons les bons aspects de la mère, ces deux aspects composent l'autre maternel. და მელანი კლაინი ამბობს, რომ ფსიქიკური ცხოვრებქმედების იმ ფაზაში, რომელსაც უწოდებს ის დეპრესიულ ფაზას, ბავშვი აცნობიერებს, შეიძლება იყოს ბავშვი გრძნობს, რომ არსებობს რაღაც დესტრუქციული ელემენტები, რომლებიც პროექცირებულია, რომლის პროექციასაც თვითონაც ახდენს, დესტრუქციული ელემენტები, რომლებიც ეკუთვნის დედას, დესტრუქციული ტენდენციები და პოზიტიური ტენდენციები, რომლის ინკორპორაციას და ინტროექციასაც ახდენს ის. ესე იგი, ეს ორი, ასე ვთქვათ, პროექციული და ინტროექციული ელემენტებისგან შედგება დედა მელანი კლაინისთვის. დედა როგორც მეორე სხვა, პირველადი სხვა ბავშვისთვის. Donc cette action psychique, c'est une action qui permet à ce moment-là de dire que le sujet va s'identifier. Il va s'identifier
à une image, il va s'identifier au visage de la mère, pour Winnicott, il va s'identifier au regard qui est porté sur son image dans le miroir. C'est pas qu'il s'identifie seulement à son image, mais il s'identifie au regard qui est porté sur son image. Et il va s'identifier aussi, et ça c'est très important chez Mélanie Klein, à ce qui manque à la mère et à ce qui manque au sujet. Il y a une identification à du patou, quoi, à du patou. Une identification qui crée une dépression, mais une dépression salutaire, nécessaire. და ზუსტად დეპრესიულ ფაზაში ხორციელდება ის მნიშვნელოვანი იდენტიფიკაციები, რომლებიც საბოლოოდ აფუძნებს მეს სუბიექტის ეძლევა ამ ფსიქიკური ცხოველქმედებით, რომელიც მიმდინარეობს დეპრესიულ ფაზაში, სუბიექტს ეძლევა შესაძლებლობა იდენტიფიცირდეს მაგალითად ვინიკოტისთვის დედის გამომეტყველებასთან, დედის სახესთან და არახატთან, არამედ გამომეტყველებასთან, აგრეთვე ბავშვს შეუძლია იდენტიფიცირდეს საკუთარ ხატთან, აგრეთვე ბავშვს შეუძლია იდენტიფიცირდეს მზერასთან, რომელიც მას უყურებს, როდესაც ბავშვი უყურება სარკეში, ანუ საქმე ეხება მდგომარეობას, როდესაც ბავშვი საკუთარ სარკისებურ ანალეგს უყურებს და ამავე დროს სარკეშივე ხედავს, რომ სხვა მას უყურებს. და აგრეთვე ბავშვს შეუძლია იდენტიფიცირდეს დეპრესიულ ფაზაში იმასთან, რაც ფუნდამენტურად აკლია, რაც არ აქვს დედას. რა იქნება ეს? Et simplifions. On pourrait parler d'un narcissisme primaire, on va dire un narcissisme où ce qui compte pour le sujet, c'est ce passage de l'auto-érotisme à la possibilité de pouvoir aimer son moi. Voilà, c'est ça le narcissisme. Ce passage signifie qu'il y a d'abord une reconnaissance de l'autre. Et d'abord une reconnaissance de l'autre avant que le sujet se reconnaisse. Parfois. ანუ პირველადი ნარციციზმის რეზუმირება რომ მოვახდინოთ და აგრეთვე მელანი კლაინის დეპრესიული ფაზის და პირველადი ურთიერთობების მნიშვნელობის ეს არის რა? ეს არის პასაჟი აუტოეროტიზმიდან შესაძლებლობაზე უყვარდეს სუბიექტს საკუთარი მე. ანუ აუტოეროტიზმის მდგომარეობიდან სუბიექტი ინაცვლებს, ის არ ტოვებს თლიანად ამ მდგომარეობას, მაგრამ მას მის ფსიქურ ცხოვრებაში ჩნდება შესაძლებლობა, რომ მას უყვარდეს საკუთარი მე, რაც სხვაგვარად ნიშნავს იმას, რომ ჯერ სუბიექტი შეიცნობს სხვას, მის ფსიქურ ცხოვრებაში ჩნდება სხვა, იქამდე ვიდრე ის შეიცნობდეს საკუთარ თავს. ანუ პირველად ხდება სხვისი შეცნობა და მხოლოდ ამის შემდეგ საკუთარი თავის, რომლის სიყვარულის შესაძლებლობაც უკვე ეძლევა სუბიექტს. ანუ როცა სუბიექტს საკუთარი თავი უყვარს, აქ სხვა უკვე ჩაკერებულია შიგნით ამ ნარციციზმში. Et là, nous aboutissons, mais on va en rester là. Je voudrais 2-3 questions. Puis bon, on a assez travaillé quand même. Mais dire qu'on se retrouve à chaque fois que je lis ce texte de Freud pour introduire le narcissisme, il y a une difficulté, comme dans tous les textes de Freud. Je crois qu'il faut se faire à l'idée que Freud, quand il écrit, il se pose des questions, il se pose des problèmes. Il ne passe pas son temps à nous expliquer les choses. Il se pose des questions, il se pose des problèmes. Bon. Et là, il y a une question qui est très importante, sur quoi je vais terminer aujourd'hui,
et qui correspond à la deuxième partie du texte de Freud. Cette question est la suivante. Qu'est-ce que le moi ? Est-ce que le moi, c'est une image ? C'est un objet ? C'est un objet pour le narcissisme ? Ou est-ce que le moi, c'est un moi psychologique, on va dire, qui est du côté de la conservation de la vie, qui est du côté du principe de plaisir? Voilà une vraie question qui ne sera résolue qu'en 21, c'est-à-dire 7 ans après, dans l'au-delà du principe de plaisir. Alors je simplifie, c'est le moi peut-il être un objet pour les pulsions? Voilà. Dès qu'on parle de narcissisme, on aboutit par le cheminement que j'ai indiqué, par ce chemin-là, logique, hein, je sais que tu vas traduire très bien, à cette question: le moi est-il un objet pour les pulsions? ყოველთვის როცა ვკითხულობთ ფროიდის ამ ტექსტს, ისევე როგორც ფროიდის სხვა ტექსტებს, ყოველთვის ვაწყდებით ერთგვარ სირთულეს, თითქოს ერთი შეხედვით რაღაც გადაულახავ პრობლემას და ფროიდი თვითონ სვამს ამ პრობლემას, თავის ტექსტებში თვითონ სვამს და მწვავედ კითხვებს და ამ ტექსტში ერთ-ერთი ყველაზე მწვავე კითხვა არის ის თუ რა არის მე. ფროიდი კითხულობს თუ რა არის მე. მე ეს არის ხატი, თუ მე არის ობიექტი ნარციციზმისთვის, თუ ეს არის ფსიქოლოგიური გაგებით, რომელიც გარკვეულ ფუნქციებს აღასრულებს, კოგნიტურს და ემსახურება თვითშენახვის ინსტინქტს და ასე შემდეგ. მხოლოდ და მხოლოდ 1921 წელს გასცემს ფროიდი ამ კითხვებს პასუხს ნაშრომში სიამოვნების პრინციპის მიღმა, სადაც ჩვენ უკვე ვწმუნდებით, რომ მე არის ობიექტი ლტოლვებისათვის, რომელიც შეიძლება ლტოლვითი ტენდენციების და ლტოლვებისათვის იყოს ობიექტი, ინვესტიციის ობიექტი. და აქედან უკვე იხსნება მეორე ნაწილი, ასე ვთქვათ, პირველი ნაწილი ნარციციზმის ჩვენ ვისაუბრეთ და მეორე ნაწილი ფროიდიანული მოძღვრებისა ნარციციზმის შესახებ. ეს კითხვა და ამ კითხვაზე პასუხის გაცემა გადავყავართ კვლევის მეორე ეტაპზე ნარციციზმის ფსიქოანალიზში. Je termine maintenant. Pour répondre à cette question, il faut aller plus loin. D'abord, il faut que j'étudie avec vous, et on le fera demain, la troisième partie du texte. Deuxièmement, qu'on en passe par deuil et mélancolie, puis au-delà du principe de plaisir, et qu'on voit le destin de cette question chez des auteurs, et chez un auteur, plutôt dire, comme Lacan. Voilà. დღეს აქ გავჩერდეთ და ხვალ ვისაუბრებთ მესამე ნაწილზე ტექსტის, მეორე და მესამე ნაწილზე, აგრეთვე გლოვაზე და მელანქოლიაზე და იმაზე თუ რა მოიტანა, ასე ვთქვათ, ლაკანმა, ლაკანის შემოქმედებამ, როცა ჩვენ ვსაუბრობთ ნარციციზმზე და გლოვაზე და მელანქოლიაზე. ესე იგი, რა თქვა ლაკანმა ამასთან დაკავშირებით. Que ce soit le programme de demain, je pense qu'on a bien travaillé là. Voilà. თავაზობთ, რომ ეს იყო ხვალინდელი პროგრამა, იმიტომ რომ მგონია, რომ დღეს უკვე კარგად ვიმუშავეთ. საკმარისი დრო დაეთმო. და ახლა თუ გაქვთ კითხვები? Sa question concerne différentes structures et organisations psychiques. Comment narcissisme se représente ou est présent dans la névrose, dans la psychose ou dans la perversion. C'est énorme. Une question encyclopédique. Bon, dans la psychose,
si on peut parler de narcissisme, il faudrait des heures et des heures et des heures. Hein. Mais si on peut parler de narcissisme dans le fil freudien, alors après on verra s'il y a autre chose. Et il y a autre chose. Mais dans le fil freudien, il y a, si vous voulez, une récupération narcissique dans le délire. Voilà. Et il y a une atteinte du narcissisme, c'est-à-dire c'est un narcissisme qui fait mal, dans l'hypocondrie délirante. Je pense que les deux l'axe, au fond, récupération narcissique permettant d'habiter son corps et le monde, c'est le délire. On va dire narcissisme de mort, eh bien c'est l'hypocondrie délirante, c'est-à-dire ce qui est la négation de l'organe. On appelle le cotard. On a travaillé beaucoup en France, le cotard. Voilà. Bon. Dans la névrose, oui, d'accord. ანუ ფსიქოზი ნარცისიზმი მართლა საათების განმავლობაში მრავალი საათი შეიძლება ვისაუბროთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი საკითხია ეს, მაგრამ თუ გაყვებით ფროიდის შემოქმედების ხაზს, ვთქვათ, არ დავტოვებთ ფროიდს, ნარცისიზმი ფსიქოზის დროს წარმოადგენს ბოდვა გულისხმობს ფსიქოზის დროს დაკარგული ნარცისიზმის რეკუპერაციონ არის ხელახლა დაბრუნებას. ანუ ბოდვაში სუბიექტი საკუთარ ნარცისიზმს, რომელიცაც სერიოზული ჩამონგრევა, ასე ვთქვათ, რღვევა მიედგა, ბოდვაში ის იბრუნებს საკუთარ ნარცისიზმს, ამიტომაც მეგალომანური ასპექტი ძალიან წარმოდგენილია ბოდვაში, რა. მაშინ, როდესაც იპოქონდრიის დროს, იპოქონდრიული ბოდვის დროს პირიქით და ბოდვაში ამავე დროს, როდესაც სუბიექტი რაღაცნაირად რეკუპერაციას, ანუ ხელახლა დაბრუნებას ახდენს ნარცისიზმის, რომელიც მას ხელიდან უსხდება, ეს მას აგრეთვე შესაძლოა აძლევს, რომ საკუთარი სხეული განიცადოს და იცხოვროს საკუთარ სხეულში. ანუ ბოდვაში მოხელთებული ნარცისიზმი მას შესაძლოა აძლევს, რომ აიტანოს საკუთარი სხეულიც. მაშინ, როდესაც თქვათ, იპოქონდრიული ბოდვის დროს, როდესაც სუბიექტი უარყოფს საკუთარ ორგანოს, ან მაგალითად კოტარის სინდრომის დროს, როდესაც ის საკუთარ სხეულს კარგავს, სხეულის რეპრეზენტაცია სუბიექტი, ასეთ შემთხვევაში პირიქით საპირისპირო პროცესს ეხება საქმე, ანუ ნარცისტულ გაფლანგვას, თუ შეიძლება ასე თქვას. L'hypochondrie, la différence, c'est quoi? C'est-à-dire que dans le délire, dans la psychose, il y a la récupération narcissique. Et le sujet arrive à habiter son corps quand même. Alors que dans l'hypochondrie... Oui, hypochondrიის დროს სუბიექტი საკუთარ სხეულს განიცდის როგორც არაცოცხალს, მკვდარს, სამუდამოდ. Je me permettrai de répondre demain à la question sur les névroses, puisque c'est ça la troisième partie du texte de Freud. შეეხება ნევროზში როგორ არის წარმოდგენილი ნარცისიზმი, ამას ამ კითხვას ხვალ გავცემ პასუხს, იმიტომ რომ ეს არის მესამე ნაწილი ფროიდის ტექსტის მესამე ნაწილზე უნდა ვისაუბროთ ხვალ და მესამე ნაწილი სწორედ ეხება ნარცისიზმს და ნევროზის საკითხს. Je voudrais rajouter deux petites choses. Voilà. Quand on parle comme ça, de façon très large, des psychoses, nous sommes aujourd'hui, ce n'était pas le cas à l'époque de Freud, nous sommes tentés de donner raison à Freud, parce que nous savons, par exemple, que des patients qui ont un petit délire, eh ben, ils vivent mieux et plus longtemps que des patients à qui on a retiré le délire. როდესაც ჩვენ საუბრობთ დღეს ასე ზოგადად ფსიქოზზე, უნდა გავითვალისწინოთ და ჩვენისთვის, რომ პაციენტებს, რომლებსაც დღეს აქვთ ბოდვა, მაგრამ არა მასიურად წარმოდგენილი,
ნაწილობრივი დიახ პარციალური ბოდვა ისინი უფრო უკეთესად ცხოვრობენ ვიდრე ის პაციენტები რომლებსაც წაართვეს შესაძლებლობა ბოდვის. Ce que je veux continuer à dire et à quoi je tiens beaucoup, c'est qu'un délire, ça ne se fait pas sans interlocuteur. C'est-à-dire que, quand même, ce qui compte pour un psychanalyste, ce n'est pas la névrose, la psychose ou la perversion. Parce que nous sommes solidaires d'un discours psychiatrique, mais nous ne sommes pas psychiatres. Ce qui compte pour la psychanalyse, c'est la névrose essentielle pour la psychanalyse, c'est la névrose de transfert. Le fait que des psychanalystes reçoivent des patients dits psychotiques ou travaillent à l'hôpital psychiatrique, eh bien, ça a des effets. Ça a des effets sur, on va dire, certains savoir-y-faire pour le patient avec son délire. Notre travail, ce n'est pas d'empêcher le délire, c'est de faire qu'il soit le moins persécutif possible. Voilà, c'est ça notre travail. ჩვენ რა თქმა უნდა ახლოს უნდა ვიყოთ ფსიქიატრიასთან და გვესმოდეს მათიც, მაგრამ ჩვენ როგორც ფსიქოანალიტიკოსები ბოდვას ცოტა სხვა კუთხით ვუყურებთ, შეიძლება სხვა კუთხით შევხედოთ. თავარი კი არ არის ბოდვა ჩავახშოთ, მოვსპოთ ეს სიმპტომი, ბოდვა როგორც სიმპტომი, არამედ ვეცადოთ რომ ის არ იყოს ძალიან პერსეკუტორული, ანუ ძალიან დევნე, ესე იგი ძალიან დესტრუქციული ელემენტებით გაჯერებული და ამავე დროს არ უნდა დაგვაუწყდეს რომ ბოდვა ყოველთვის გულისხმობს მეორესთან, ფუნდამენტურ სხვასთან ურთიერთობას, სუბიექტი ურთიერთობს წარმოსახვით, თუნდაც წარმოსახვით მეორესთან, მაშინ როდესაც ბოდვის არ არსებობის შემთხვევაში და ფსიქოზის არსებობის ბოდვის გარეშე ეს სხვა აგრეთვე როგორც ინსტანცია განიცდის სრულღვევას და სუბიექტი აბსოლუტურ მწეობაში იმყოფება. ბოდვას გარკვეული ფუნქცია აქვს. ამავე დროს კი ბატონო ფსიქოანალიტიკოსთვის მნიშვნელოვანია ვინ არის მისი პაციენტი, ფსიქოტიკი თუ ნევროტიკი და ასე შემდეგ, მაგრამ საბოლოო ჯამში ის რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ფსიქოანალიტიკოსთვის ეს არის ტრანსფერი და მაგალითად ტრანსფერის ნევროზი და არა ნევროზი, ფსიქოზი ზოგადად და ის რაც ხდება ტრანსფერში. როგორ მითხარ მარინა ბოდიშით ვერ გავიღებ როცა ის ლაპარაკობს 1914 წლის სტატიაზე კი არა ვერ გავიგე უბრალოდ მე რადგან სარკე ანუ სარკე რადგან არ არსებობს კლაინთან თუ არა სარკე შემოიტანა სარკე და მე ამ სარკის ახსნა დაიწყო მე გადავედით კლაინთან ვერ გავიგე კლაინი მაშინ არ არსებობს 1914 წელს კლაინი არ არის არ მოგონი არ სარკეა ეს კაი კითხვა Et vous remercie pour votre conférence très intéressante. Elle a deux questions. Première, nous avons dit l'expérience de satisfaction auto-érotique quasi hallucinatoire. ანუ საქმე ხდება ფრაზას auto-érotique დაკმაყოფილების თითქმის ჰალუცინატორულ ფორმას. Et qu'est-ce que vous sous-entendez sous le mot hallucinatoire et
La deuxième question, vous avez parlé qu'il y a un objet, quelque chose de très spécifique, que le miroir chez Winnicott, miroir chez Lacan, et puis vous avez parlé de Mélanie Klein et de cette phase dépressive et des identifications. Quel lien vous trouvez entre le miroir et Mélanie Klein, tandis que Mélanie Klein n'existait pas à cette époque-là, en 1914? Ah. Ouais. Bon, Didi Maklova pour la question. Alors, il y a deux questions différentes. Première question, donc c'est sur l'hallucinatoire. Tiens, vous avez les copains pour la fin. Voilà. Bonjour. Il y a un terreau, hein. Donc, sur l'hallucinatoire, c'est une idée assez constante dans tous les textes de Freud. Il y a quelques textes de Freud sur le bébé, il n'y en a pas 36 000 non plus, que l'expérience de satisfaction, l'enfant la mentalise en quelque sorte dans des espèces d'hallucination de la satisfaction. Voilà. Bon, ce n'est pas une hallucination psychotique, c'est une hallucination. Le modèle, ce modèle-là de l'hallucination permettra très vite à Freud de nous éclairer sur les processus du rêve. Voilà. ანუ ჰალუცინაცია არა, მაგრამ ჰალუცინატორული ეს კონცეფტი ფროიდთან ხშირად ხდება, როდესაც ისაუბროს პირველად ურთიერთობებზე, ბავშვის პირველად დაკმაყოფილების პირველად გამოცდილებაზე. ანუ საქმე ეხება იმას, რომ ფროიდის იდეას, რომლის მიხედვითაც ბავშვი დაკმაყოფილების გამოცდილების ჰალუცინატორულ რეპროდუქციას ეწევა დეპრივაციის პერიოდში, როდესაც ეს დაკმაყოფილება არ არის და არა ამ ჰალუცინაცია არა ამ სიტყვის თქვა ფსიქიატრიული გაგებით, არამედ ჰალუცინატორული რეპროდუქცია, იქამდე ვიდრე დაკმაყოფილება როგორც გამოცდილება მენტალიზირებული იქნება და უკვე ოცნებას და ფანტაზმს შეეხება საქმე. Et la deuxième question sur სიზმარს, ანუ და მე ფროიდი ცდილობს, რომ აი ამ ჰალუცინატორულის კონცეფტიდან რაღაცნაირად გადავიდეს, გააკეთოს ხიდი სიზმარზეც, რომელიც არის სურვილის, როგორც ფროიდი ამბობს, სურვილის ჰალუცინატორული აღსრულება. Et la deuxième question c'était sur le miroir. Alors, ni Mélanie Klein, ni Winnicott, ni Lacan avaient écrit quoi que ce soit en 1914. Donc, la question la méthode que j'ai utilisée à ce moment-là de l'exposé, que je vous remercie de nous remettre un peu comme ça au travail, hein, n'était pas de faire de Lacan, de Winnicott ou de Mélanie Klein des contemporains de Freud, évidemment qu'ils ne l'étaient pas, mais des commentateurs, c'est-à-dire que mon idée était d'explorer la fécondité de certaines thèses de Freud, en particulier celles très ramassées qu'il y a dans la deuxième partie de Pour introduire le narcissisme, parce que c'était de montrer l'effet que cela a eu sur les héritiers de Freud. Voilà. რა თქმა უნდა 1914 წელს არც კლაინი, არც ვინიკოტი, მათ შორისაც ლაკანი არაფერს არ წერს საერთოდ, ისევე როგორც არაფერს ამბობს ნარცისიზმზე, უბრალოდ მე ამ შემთხვევაში ერთგვარი პრეზენტაციის ესეთი მეთოდი ავირჩიე, რომ ხაზი მინდოდა გამესვა ფროიდის შემოქმედებისათვის, რომელმაც მომავალში დააფიქრა მისი მემკვიდრეები და თუ რამდენად ნაყოფიერი იყო ეს შემოქმედება 1914 წლის თქვა სტატია რა რამდენად მაპროვოცირებელი თეორიული თუ კლინიკური კვლევების საქმეში, როცა საქმე ეხება მელანი კლაინს, ვინიკოტს, ლაკანს, მერე ანუ Dernier point, pour continuer à vous répondre, ce sont des pistes que j'ai tenté de signaler. Le miroir pour Winnicott ne donne pas au tout petit l'impression qu'il a une forme totale du corps, mais lui donne la possibilité de se refléter dans l'expression émotionnelle
du visage d'autrui. C'est-à-dire que c'est sa première subjectivité. Voilà. Tu permets? Ou tu veux traduire? Qu'est-ce que tu veux? Qu'est-ce qu'on fait? Ah bon. ანუ რომ გავაგრძელო პასუხი თქვენს კითხვაზე, ვინიკოტთან სარკის ცნება ვინიკოტთან განსხვავებით თქვათ იგივე ლაკანისგან არ გულისხმობს იმას, რომ სუბიექტი ბავშვი აცნობიერებს საკუთარ სხეულის მთლიანობას და სხვისი სხეულის მთლიანობას, ანუ ტოტალურობას. უბრალოდ ვინიკოტისთვის სარკის ფუნქციას ასრულებს დედის გამომეტყველება, სარკეს ის როგორც მეტაფორას იყენებს, სადაც ბავშვი, როდესაც აღმოაჩენს, რომ მას შეუძლია რეაგირება დედის გამომეტყველებაზე, მის მაქცევამ შეიძლება შეცვალოს დედის გამომეტყველება, ის რწმუნდება საკუთარი თავის არსებობაში. ანუ ეს არის პირველი ფორმები იმის, როდესაც ბავშვი გრძნობს, რომ მისი ყოფნა, არსებობა არის ნამდვილი. მაგრამ ჯერ კიდევ შორს ვარ სარკის იმცნებისგან, რომელიც ამთლიანებს სხეულს და Oui, je sais, j'ai pas... Non, j'ai pas fini de répondre. Et après, j'écouterai avec plaisir la question. Bon, je pense que dans le stade du miroir chez Lacan, Lacan mise sur la perception, beaucoup plus que sur l'hallucination. L'activité de se regarder dans un miroir en présence de l'autre, c'est une activité qui renvoie à la perception, alors que le miroir chez Winnicott se situe dans une confluence, dans quelque chose de mixte entre la perception et l'hallucination. ლაკანის სარკის სტადია უფრო მეტად აქცენტს აკეთებს პერცეფციაზე. მაშინ, როდესაც ვინიკოტი კონცეფცია სარკის გულისხმობს როგორც პერცეფციას, ასევე უკიდურესად სუბიექტურ ჰალუცინატორულ ასპექტებსაც. მაშინ, როდესაც ლაკანისათვის მნიშვნელოვანია პერცეფცია, ესე იგი ის, რომ ბავშვი საკუთარ სარკისებურ ანალოგს აღიქვამს, ხედავს სარკეში. ახმის ობიექტს. Quant au dernier point de la question, hein, je prends vraiment les questions au sérieux, donc je mets du temps à y répondre. Quant au dernier point de la question concernant Mélanie Klein, il me semble bien que Mélanie Klein travaille beaucoup plus sur l'hallucination que sur la perception. Il n'est pas vrai de dire que l'enfant perçoit des mauvais morceaux du corps de la mère et des bons morceaux du corps de la mère, mais qu'il hallucine la présence du corps maternel. On tend que c'est quelque chose qui est de l'ordre du plaisir, ou on tend que c'est quelque chose qui est de l'ordre du déplaisir. Il y a une sensation qui va très vite chez Mélanie Klein être du côté de l'hallucination. Et alors voilà. Quant à la question de la phase dépressive, c'est un moment où l'enfant passe de l'hallucination à la perception. C'est-à-dire qu'il se rend compte qu'il y a une présence d'un autre, on va appeler l'autre maternel ou la maman si vous voulez, et que cet autre, c'est une entité, ça tient, ça fait du un, mais que de cet autre, il est à jamais séparé. C'est ça qui est de l'ordre de la dépression. Et donc, il est à jamais séparé de cet autre. Il est séparé. Il est séparé. À jamais, si tu veux, c'est une coquetterie. მაშინ როდესაც მელანი კლაინისთვის განსხვავებით ლაკანისაგან აგრეთვე მნიშვნელოვანია მთლიანად ჰალუცინატორული ასპექტები, მაგალითად როდესაც ის ამბობს ბავშვი ახდენს ინტროექციას ან პროექციას დედის დესტრუქციული ან კარგი ასპექტების და ნაწილების, ის არ ამბობს ბავშვი ხედავს ან აღიქვამს დედის დესტრუქციულ ასპექტებს, ცუდი დედის, ასე ვთქვათ, ელემენტებს ან კარგი დედის ელემენტებს. არამედ საქმე ეხება ზუსტად ჰალუცინატორულ, სუბიექტურ ჰალუცინატორულ სამყაროს, სადაც არის ეს დესტრუქციული კარგი და ცუდი ობიექტები. მაშინ, როდესაც დეპრესიული ფაზა მელანი კლაინისათვის არის გადასვლა ჰალუცინატორული მდგომარეობიდან პერცეპტულ რეჟიმზე ფსიქიკური ცხოვრების. როდესაც ბავშვი
დეპრესიული ფაზის შემდეგ ჩნდება ტოტალური ობიექტი, მთლიანობითი ობიექტი და ბავშვი ხედავს და აღიქვამს სხვას, მეორეს, დედის ობიექტს, როგორც მთლიანს და არა როგორც პარციალურ დესტრუქციულ ან კარგ ან ცუდ მკერდს და ასე შემდეგ. უკვე საქმე არ ეხება მკერდს ან სხეულის სხვა ნაწილებს, ჰალუცინატორულ ფანტაზმატიკურ სამყაროს, არამედ მთლიანობით ობიექტს. და ეს მთლიანობითი ობიექტი უკვე პერცეპტული ობიექტია. ანუ დეპრესიული ფაზა მელანი კლაინისთვის არის პასაჟი ჰალუცინატორულიდან პერცეპტულზე გადასვლის და მერე უკვე იწყება ლაკანი, როცა ის უკვე qui était la première femme psychanalyste dans le cercle de Freud et qui était admise en 1911. On n'a pas accès, c'est un truc qui a été perdu, à la totalité du matériel qu'elle avait apporté. On a des comptes rendus assez détaillés dans le travail que faisait Rank comme travail. Il notait tout ce qui se disait dans ces réunions du mercredi soir, et dans les années 9, 10, 11, il était très efficace. Voilà donc pour Margaret Hilferding, qui a ensuite quitté le cercle de Freud parce qu'elle a choisi, on peut le regretter, de suivre la route de Adler. Bien. Il n'y a pas de lien artificiel à faire entre sa contribution et le narcissisme. Si j'ai parlé d'elle, c'est pour indiquer que le motif de l'enfant en psychanalyse en 1914 était beaucoup plus fouillé qu'il ne l'était en 1905. Mais néanmoins, ce qui me semble important dans les réactions très soutenantes de Freud, mais également très négatives, puisqu'il y a eu beaucoup d'opposition à ce qu'une femme rejoigne le cénacle, le cercle des psychanalystes. Et Freud trouvait complètement inepte que l'on pense qu'une femme ne puisse pas être analyste. Mais enfin, autour de lui, certains pensaient que non, une femme ne pouvait pas être analyste. Et un certain nombre de résistances ou de refus venaient aussi du fait que les travaux de Hilferding contredisait l'image d'une mère absolument bonne, absolument aimante, absolument animée par un instinct dit maternel. Et je pense, tu traduiras plus simplement, si tu veux bien, et je t'en remercie. Et je ne sais pas l'impact des travaux d'Hilferding sur la comprenette des psychanalystes de son époque, mais je pense qu'elle fait partie quand même de ces pionnières qui a eu le courage de dire que la mère était aussi une énigme pour l'enfant et que le désir de la mère était une énigme mais n'avait rien de si naturel que cela. Voilà. პირდაპირი კავშირი რა თქმა უნდა არ არსებობს იმაზე, რადგან ჩვენ ვისაუბრეთ, როცა ნარცისიზმზე ლაპარაკობდით და ფროიდის ნაშრომზე და მარგარეტ ილფერდინგის შრომებზე, რომლის ნაწილიც არის დაკარგული 1911 წელს იყო ეს ქალბატონი მიღებული ვენის ფსიქოანალიტიკურ საზოგადოებაში და ის რაც არის შენახული, ეს არის ოთხშაბათის, ცნობილი ოთხშაბათის შეკრებებზე ოტორანკის მიერ გაკეთებული ჩანაწერები, როდესაც ის საკუთარი კვლევების, საკუთარ ასე ვთქვათ, მოხსენებებს აკეთებდა მის მიერ წარმოებულ კვლევებზე. უბრალოდ მე მინდოდა ხაზი გამესვა, რომ 1911-1914 წლებში ბავშვი, ნამდვილი ბავშვი და არა ბავშვი ზრდასრული ნევროტიკების, ასე ვთქვათ, ფსიქიკურ ცხოვრებაში, ნამდვილი ბავშვი ხდება კვლევის ობიექტი ფსიქოანალიტიკურ წრეებში უკვე და რომ ერთ-ერთი პიონერი, ასე იგი, ამ კვლევებისა არის ეს ქალი. ამის მინდოდა გამესვა ხაზი. აგრეთვე ეს ქალბატონი მისი სახელი დაკავშირებულია იმ დებატებთან, რომელიც უნდა ითქვას, რომ არსებობდა ამ დროს, რომ შეიძლება იყოს თუ არა ქალი ფსიქოანალიტიკოსი, ფროიდი სრულიად შესაძლებლად მიიჩნევდა ამას, ის აბსოლუტურად იყო ამ იდეის სასარგებლო, მაგრამ თქვენ წარმოგიდგენთ, იყვნენ ამ წრეში პირველ, ესე იგი, პირველ საზოგადოებაში ადამიანები, რომლებიც თვლიდნენ, რომ არა, ქალი ვერ იქნება ფსიქოანალიტიკოსი. და რაც შეეხება იმას, რომ დედობრივი ინსტინქტი არ არსებობს,
ეს შეიძლება ხმამაღალი ნათქვამია, მაგრამ მარგარეტ ილფერდინგს სურდა ეთქვა, რომ დედის ურთიერთობა ბავშვთან სულაც არ არის აბსოლუტურად ბუნებრივი მდგომარეობა და თავისთავად გასაგები, რომელსაც უკან დგას ბუნება, ბიოლოგია და აქ საკითხავი არც არაფერი არ არის, რომ დედა ბავშვისთვის, ისე როგორც ბავშვი დედისთვის შეიძლება წარმოადგენდეს, დედა ბავშვისთვის წარმოადგენს ენიგმას, გამოცანას და განსაკუთრებით ის თუ რა უნდა დედას, დედის სურვილი. ამით უფრო მეტად რთულდება დედის კონცეფტი ფსიქოანალიზში, იმ თავიდანვე, ესე იგი. დღეს დავასრულოთ და ხვალ 8 საათზე 101 აუდიტორიაში, არა ამ კორპუსში, არამედ ჭავჭავაძის გამზირზე, რომელიც არის საკონფერენციო დარბაზი, იქ შევხვდეთ ერთმანეთს. Merci beaucoup.